მონაყოლით მორჩენილი პაციენტი ვიცი რომ შენ გქონია ესეთი შემთხვევა, რომ პაციენტი გიყვებოდა როგორ რანაირად და შენ დისტანციურად მკურნალობდი. ეს რა შემთხვევასთან ქონდა საქმე? ყოფილა რომ მობრძანდით, არა ვერ მოვალ მერიდება, ვერ განახებს. ნუ კიდევ ფოტო გამომიგზავნოთ, არა ფოტოს გამოღება მით უმეტეს მერიდება. აბა მეთქი რაღაცა ხო უნდა კონტაქტი შედგეს და ესე თუ შეიძლება მოგიყვებით რა მდგომარეობა მაქვო და სხვათა შორის კარგად ყვებოდა ძალიან ისე ორ დღეში ერთხელ ყოველ შემთხვევაზე ვაყოლინებდი ამბავს და მორჩა. ყოფილა შემთხვევა რომ მანქანიდან არ გადმოსულა მიმღებში პაციენტი. ეგეთი შემთხვევაც ყოფილა. ხო 10 მეტრი ექვე მანქანა მოყინა, არა ექიმო ცუდად მაქვს დაცდილიო კლინიკაში მისვლაო და ცოცხალი თავით არ გადმოვიდა რა. წარმოიდგინე. თუ შენ მიყოდი მანქანასთან. ხო, უბრალოდ ხო ეხლა მოსული იყო კაცი, ეხლა ფეხის სანახავად ესე დანიშნულება იქვე გავაწოდე და კარგად იყავი, კარგად იყავი. კარგი და ამ შემთხვევებს თვითონ იკეთებდა ეს ვინც გიყვებოდა? კი, თვითონ იკეთებდა, ხო ვიზა ანახებდა ხო.